საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში დაცული უნიკალური დოკუმენტების რესტავრაცია დაიწყო. Სპეციალისტები ისტორიული დოკუმენტების ციფრული ვერსიის შექმნაზეც მუშაობენ, რომლის შემდეგაც ყველა მოქალაქეს საშუალება ექნება სასურველი დოკუმენტები ინტერნეტის დახმარებით იხილოს. Ერთ-ერთი პირველი საქმე, რომლის რესტავრაციაც უკვე დაიწყო, ეს ბუდუმდივნის სისხლის სამართლის საქმეა. Უნიკალური 9 ტომი, სადაც საბჭოთა ბელადების ცხოვრება, 37 წლის რეპრესიები და ცნობილი ადამიანების ისტორიებია ასახული. ქეთი ხიდიშელი გიამბობთ. Numărul 86224 Budum Divnis Sisxlis Samartlis Sakme. Ეს არის ერთადერთი იმ ცნობილი ადამიანების საქმეთაგან, რომლებიც 1917 წლის რეპრესიებს შეეწირნენ. Ამ 9 ტომში შეგიძლიათ გაეცნოთ ისეთ ისტორიულ დოკუმენტებს, როგორიც არის ლავრენტი ბერიასა და სტალინისადმი გაგზავნილი წერილები. Ასევე შეგიძლიათ ნახოთ მიზეზები თუ რატო აწამეს 30-იან წლებში ქართული ინტელიგენციის ნაწილი. Sandro Ahmeteli, ინგლისის მხარეზე მომუშავე აგენტი, მხილებული შპიონაში, სტალინისა და ბერიას წინააღმდეგ ტერორისტული აქტის მომზადებაში ეჭმიტანილი, განაჩენი დახვრეტა. Ეს ერთადერთი სისხლიანი ისტორია არ არის, რომელსაც ბუდუმდივნის სისხლის სამართლის საქმე ინახავს. Უნიკალურ ტომებში თავმოყრილია ისტორიული დოკუმენტები, საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანების საქმეები და ისტორიები საბჭოთა ბელადების პირადი ცხოვრებიდან. Მაგალითად, სისხლის სამართლის საქმედან ირკვევა, რომ ლავრენტი ბერიას ამაზი ქალები უყვარდა. Ის დაჩოქილი ცოლობას თხოვდა თინათინ ჯიქიას, იმდროინდელი საქენერგოს უფროსის ცოლს. Ბუდუმდივანი ეს იყო სტალინის ბავშვობის მეგობარი და უახლოესი ადამიანი. ბელადთან სიახლოვის მიუხედავად რეპრესიებს ვერცის გადაურჩა. ბუდუმ მთელი თავისი ოჯახით დახვრიტეს. ეგრეთ წოდებული ცივი და ცხელი კამერა საქმეში დეტალურად არის მოთხრობილი, თუ რა მეთოდებით უსწორდებოდა საბჭოთა ხელისუფლება განსხვავებული აზრის ადამიანებს. Ნათლად გვაჩვენებს თუ რა ტიპის სისტემა ჩამოყალიბდა ტოტალიტარულ საბჭოთა კავშირში 30-იან წლებში. Ეს არის ბუდუმდივანის საქმე. Ის ძალიან კარგად გვანახებს, როგორ მუშაობდა რეპრესიის მანქანა. ბუდუმდივნის საქმე შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივშია დაცული. Უნიკალურ დოკუმენტებს, რომლებსაც სიძველის გამო განადგურება ემუქრებოდა, ახლა რესტავრაცია უტარდება. Ფურცლები მუშავდება და მისი ციფრული ვერსია იქმნება. Ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში დაცული დოკუმენტების ნახვა ინტერნეტის საშუალებით იქნება შესაძლებელი. Უკეთებთ მას დეზინფექციას, რადგან მოვსპოთ ჩვენ სოკო და ობი. Შემდეგ ვიწყებთ უკვე რესტავრაციას. Restaurației შემდეგ am masalebs ჩვენ ვაშრობთ და შეგვაქვს პრეში. Მუშაობთ იმაზე, რომ ძალიან ადვილი ხელმისაწვდომი გავხადოთ ეს ჩვენი ისტორიული წარსული და ეს დაგვეხმარება ბევრი მიმართულებით, იგივე ჩვენი ისტორიის უფრო უკეთეს გასაგებად, უფრო უკეთესი შეფასებისათვის. Documentabis restaurația digitalizația etapă privat ca în horții al deba. Manam de chișina ca sa cmeta sa ministros arhiv și tațul nebismierii masala, hvela ta interesebuli, adamianistui schelmi sa tutomia.